ამ კვირაში ბიზნეს მედიისთვის ძალიან საინტერესო ვირტუალური ვიზიტი შედგა იბერდის ახალი პრეზიდენტი ოდილ რენო ბასო საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, ეკონომიკის, ფინანსთა და ინფრასტრუქტურის მინისტრს, ასევე ბანკის კლიენტებს და სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრის შემდეგ ანალიტიკამ იბერდის პრეზიდენტი ექსკლუზიურად ჩაწერა და სულ ცოტა ხანში ამ ინტერვიუს შემოგთავაზებთ პირდაპირ ეთერში, მაგრამ სანამ ამას ვიზამდე, მანამდე გეტყვით იმასაც, რომ სტუდიაში უკვე შემომიერთდა საქართველოს პარლამენტის საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ბატონო ირაკლი კოზანაძე. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა თქვენ ხართ ჩვენთან ერთად. დღეს სწორედ მასთან ერთად შევეცდებით გამაანალიზოთ ეკონომიკის მდგომარეობა ქვეყანაში, მისი გახსნის და აღდგენის პერსპექტივები, თუმცა ჯერ ნახოთ დაპირებული ინტერვიუ. მოგესალმებით ქალბატონო ოდილ, დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ ჩვენთვის და პასუხობთ ჩემს შეკითხვებს. ეს თქვენი პირველი ვირტუალური ვიზიტი იყო საქართველოში. როგორ ჩაიარა შეხვედრებმა ზუმში და რა გამოცდილება მიიღეთ? საინტერესო და უნიკალური გამოცდილება იყო. პირველად ვარ საქართველოში და ისიც ვირტუალური ვიზიტით. იბერდის პრეზიდენტის პოსტი ნოემბერში ჩავიბარე და მას შემდეგ მოუთმენლად ველოდი იბერდის საოპერაციო ქვეყნებთან შეხვედრას. სამწუხაროდ მოგზაურობაზე დაწესებული შეზღუდვების პირობებში პერსონალური ვიზიტი საკმაოდ რთულია, ამიტომ გადავწყვიტე და ვირტუალურად ვსტუმრებოდი საქართველოს. ვიზიტის ფარგლებში შევხვდი მთავრობას, პრემიერ-მინისტრს, მინისტრებს, ეროვნული ბანკის პრეზიდენტს, მაგრამ ამავდროულად შევხვდი კერძო სექტორს, კლიენტებს და სამოქალაქო საზოგადოებრივ ორგანიზაციებს. ეს ვიზიტი შესაძლებლობას მომცემს ძალიან კარგად გავიზიარო, რა ხდება ამ ქვეყანაში, რა უნდა იყოს ჩვენი პრიორიტეტი, რა არის გამოწვევები და როგორ შეგვიძლია მხარი დავუჭიროთ საქართველოს. რა იყო თქვენი მთავარი გზავნილები ამ პირველი ვიზიტის დროს საქართველოში? ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ იბერდი მხარს უჭერს საქართველოს. ფიქრობ, მთელი ბანკი მოწადინებულია საქართველოს დასახმარებლად. ჩვენი მაქსიმუმი გავაკეთოთ. გვესმის, რომ სიტუაცია რთულია და ასეა დღეს ყველგან. კოვიდ კრიზისს დიდი გავლენა ჰქონდა ეკონომიკის განვითარებაზე, ტურიზმზე, ექსპორტის შესაძლებლობებზე, ბიზნესის გაფართოებაზე და ჩვენ აქ ვართ ჩვენი მხარდაჭერით, რომ დავეხმაროთ კომპანიებს, მცირე და საშუალო ბიზნესს, ბანკებს, შეებრძოლონ ამ გამოწვევებს და შესაბამისად ეს კრიზისი ქვეყანამაც წარმატებით დაძლიოს. რა უკავშირი მიიღეთ ამ ეტაპზე საქართველოს მთავრობისგან, ეროვნული ბანკისგან, კერძო თუ არასამთავრობო სექტორისგან, ყველა იმ მხარისგან, ვისაც თქვენ შეხვდით? ფიქრობ, მთავრობის შემთხვევაში არსებობს საერთო ხედვა, თუ რა უნდა ჩაითვალოს პრიორიტეტად. ფაქტია, რომ პირველ რიგში პრიორიტეტია ის, რომ ქვეყანამ გაუძლოს ამ შოკს და შემდეგ უკვე ეკონომიკის აღდგენისათვის ნიადაგი მოამზადოს და პანდემიის შედეგად დატოვებული შესაძლებლობები გამოიყენოს, მოიზიდოს ახალი ინვესტიციები იმ სფეროში, რომლებიც ქვეყნის სამომავლო განვითარებისათვის უმნიშვნელოვანესი იქნება. ამდენად მიმაჩნია, რომ ჩვენი და მთავრობის ხედვა ამ ნაწილში ერთმანეთს ემთხვევა. განვითარდეს კერძო სექტორი, გაგრძელდეს რეფორმები. საქართველო ევროკავშირს დაუახლოვდეს და ასევე განავითაროს განახლებადი ენერგია, ინფრასტრუქტურა, გაზარდოს გარე სამყაროსთან დაკავშირების შესაძლებლობები. ყველა ამ პრიორიტეტზე ხელისუფლებასთან სრული თანხმადრა გვაქვს და იმაზეც ვმუშაობთ, რომ უახლოეს მომავალში საერთოდ დღის წესრიგი შევქმნათ. რადგან განახლებადი ენერგიების განვითარება ახსენეთ, დღეს ეს საკმაოდ ცხელი თემაა საქართველოს რეალობაში. დაგვიკონკრეტეთ, აქ რას გულისხმობთ? ეს მხოლოდ მზის და ქარის ენერგია, თუ აქვე იგულისხმება ჰესების მშენებლობაც და ჰიდრორესურსების ათვისებაც? ამას იმიტომ გეკითხებით, რომ მაგალითად იგივე ნენსკრას მშენებლობამ 2025 წლამდე გადაიწია. როგორ თავსდება ეს ყველაფერი იბიარდის პოლიტიკაში, განსაკუთრებით პოსტკოვიდური პერიოდისთვის, მწვანე ეკონომიკის განვითარების თვალსაზრისით? საქართველოს განახლებადი ენერგიის მიმართულებით დიდი პოტენციალი აქვს. 2025 წლისათვის ჩვენი დაფინანსების ნახევარს მწვანე ინვესტიციები უნდა მოიცავდეს. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტია და პასუხისმგებლობაცა, რომ ხელი შევუწყოთ პარიზის შეთანხმების შესრულებას. ამდენად მოკლე ვადაში ფიქრობთ, პრიორიტეტულია საქართველოში განახლებადი ენერგიებში ინვესტიციებისათვის განვითარდეს აუქციონის პრინციპი, რასაც რამდენიმე ქვეყანაში ვნერგავთ. ფიქრობთ, ეს საკმაოდ ძლიერი ჩარჩოა იმისთვის, რომ სექტორმა ძალიან მაღალი ხარისხის კერძო ინვესტიციები მოიზიდოს, ყველაზე დაბალ ხარჯად და პოტენციალის ათვისებაც დაჩქარდეს. ხელს ვუწყობთ ენერგოქსელების განვითარებასაც იმისთვის, რომ ელექტროენერგიის დისტრიბუცია მოხდეს უფრო ეფექტურად. მწვანე დღის წესრიგი არ უკავშირდება მხოლოდ განახლებადი ენერგიის განვითარებას. აქ შედის ტრანსპორტი, მეტროს რეაბილიტაცია, ელექტროავტობუსები. ეს მიმართულებაც ძალიან საინტერესოა და ესეც მწვანე დღის წესრიგის ნაწილია.
რა არის დღეს მთავარი გამოწვევა საქართველოს ეკონომიკის განვითარებისთვის ამ საკმაოდ რთულ და გაურკვევლობით სავსე პერიოდში? COVID-ს ეკონომიკურ ზრდაზე ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა. ვხედავთ, რომ 2020 წელს საქართველოს ეკონომიკა 6.1%-ით შემცირდა. ჩვენი პროგნოზით აღდგენას 2021 წელს დაიწყებს და ეს აღდგენა ჩვენი შეფასებით საკმაოდ სწრაფი უნდა იყოს. თუმცა აქაც, რა თქმა უნდა, ბევრი გაურკვევლობა. ეკონომიკის აღდგენა დამოკიდებულია პანდემიის განვითარებაზე და არ არის დამოკიდებული მხოლოდ საქართველოზე. მნიშვნელოვანია, რა სიტუაცია იქნება სხვა ქვეყნებში, სამეზობლოში და გლობალურად, ევროპაში და მის მიღმა. დღეს პირდაპირი ეფექტი და დიდი გამოწვევა საქართველოსთვის არის ის, რომ ტურიზმის სექტორი მნიშვნელოვნად დაზარალდა. ფიქრობ, ეს ხსნის საქართველოში 2020 წელს არსებულ ეკონომიკურ რეცესიას, იმისთვის, რომ აღდგენა სწრაფად მოხდეს. ფიქრობ, საქართველომ აქცენტი უნდა გააკეთოს ძალიან მნიშვნელოვან რეფორმაზე, კაპიტალის ბაზრის განვითარებაზე. დღეს კომპანიებისათვის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა გადის საბანკო სექტორზე და ამ სექტორზე დამოკიდებულება ძალიან მაღალია. ფონდებთან დაკავშირებით კანონმდებლობა უკვე არსებობს და ეს კარგი წინ გადადგმული ნაბიჯია. ეს გზა უნდა გაგრძელდეს. მეორე პრიორიტეტი, ფიქრობთ, უნდა იყოს განახლებადი ენერგიის სექტორის განვითარება საქართველოში, ინფრასტრუქტურის გაძლიერება, რათა საქართველო უკეთ დაკავშირებული იყოს გარე სამყაროსთან, განათლების რეფორმა, ევროკავშირის სტანდარტებთან დაახლოება და სასამართლო სისტემის გამართვა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღის წესრიგი რეფორმებისათვის. დარწმუნებული ვარ, მთავრობა მოწადინებულია ყველა მიმართულებით მიაღწიოს წარმატებას და ეს დაეხმარება საქართველოს ეკონომიკას გაჯანსაღებაში. აღდგენაში ამ დიდი კრიზისის შემდეგ რისი მომსწრეებიც გავხდით 2020 წელს? თქვენ ახსენეთ რეფორმები და EBRD-ს დახმარებით საქართველოში ძალიან კარგი პლატფორმა გვაქვს, ინვესტორთა საბჭო, რომელიც სწორედ რეფორმებში ბიზნეს სექტორის ჩართულობას უზრუნველყოფს, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ბიზნესის ხმას რომ მიიყვეთ, ხომ არ თვლით, რომ მოვიდა დრო, რომ ინვესტორთა საბჭოზე ფართო სტრუქტურული რეფორმების გარდა პრაქტიკული თემებიც განიხილებოდეს, განსაკუთრებით პანდემიის და ლოკდაუნის პირობებში? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩემზე დიდ შთაბეჭდილებას ახდენს იმ სამუშაოს მაღალი ხარისხი, რაც ამ წლებში ინვესტორთა საბჭომ გასწია და ის ხარისხიანი კომუნიკაცია, რაც ამ პერიოდის განმავლობაში მთავრობასთან შედგა. ფიქრობ, რომ ინვესტორთა საბჭოს წევრების ჩართულობა სხდომებში მაღალია და საბოლოოდ მიიღება სრულიად კონკრეტული წინადადებები, რომლებიც შემდეგ რეფორმებს ედება საფუძვლად. რა თქმა უნდა, ყოველთვის სასარგებლოა მთავრობას ესმოდეს ბიზნესის ხმა და ასევე ყველა ჩართულმა მხარემ, მათ შორის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებმა. თემაც კარგად ვიცოდეთ, რა საჭიროებები აქვთ კომპანიებს, რადგან მხოლოდ სწორედ ამ კონკრეტული საჭიროებების ანალიზის საფუძველზე შევძლებთ სწორი პასუხების პოვნას და მათთვის შეთავაზებას. ძალიან ვამაყობ იმით, თუ რას მივახციეთ ამ წლების განმავლობაში. ეროვნულ ბანკთან თანამშრომლობით მაგალითად შევძელით სესხები ლარში გაგვეცა და ამით კომპანიები გაცვლით კურსთან დაკავშირებული რყევებისაგან დაგვეცვა. ფიქრობ, ეს იყო ძალიან ეფექტური, ძალიან სასარგებლო გადაწყვეტილება. ასევე მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორისათვის საკონსულტაციო სერვისები გავაფართოვეთ და ამით მათ დღეს არსებულ კრიზისში ნავიგაცია გავუმარტივეთ. როგორ შეიძლება განავითარონ ციფრული საქმიანობა, როგორ შეიძლება მოიზიდონ ახალი კლიენტები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ძალიან კონკრეტული პასუხებია გამოწვევებზე. იმისთვის, რომ ჩვენი კლიენტების განვითარებას შეუწყოთ ხელი, ცხადია პირველ რიგში მათ უნდა მოусმინოთ. რამდენჯერმე ახსენეთ საქართველოს ევროკავშირთან ჰარმონიზების და დაახლოების აუცილებლობა. დღეს ბიზნესი ამბობს, რომ სწორი იქნება, თუ კი ამ დაახლოებისთვის აუცილებელი რეგულაციების დანერგვა დროებითი მორატორიუმი გამოცხადდება. როგორ ფიქრობთ, რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ხელისუფლებამ და ბიზნეს საზოგადოებამ ამ მიმართულებით და პანდემიის პირობებში? ეს ის საკითხია, რაც ძალიან კარგად გვესმის ევროპაშიც. ბიზნესი რეგულირების ტვირთის გამო იქაც ხშირად წუწუნებს. მაგრამ ფიქრობ, აქ ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძირითად სფეროებში ევროკავშირის სტანდარტებთან დაახლოება კომპანიებს უხსნის შესაძლებლობას საკუთარი ბიზნესები ევროპაში განავითარონ. მესმის, რომ ეს გრძელვადიან პერსპექტივად შეიძლება ჩანდეს, შეიძლება დამატებით ინვესტირება საჭიროებდეს და ასე შემდეგ. მაგრამ ფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ეკონომიკის ინტეგრირებისათვის გლობალურ ეკონომიკაში. ამის სარგებელი კი ის არის, რომ საქართველოს ექნება შესაძლებლობა უზარმაზარ ბაზარზე გავიდეს. ეს დიდი პოტენციალია მომავალი განვითარებისათვის. ამდენად მესმის, რომ შესაძლოა საკმაოდ რთული იყოს თავიდან, მაგრამ საბოლოოდ გრძელვადიან პერსპექტივაში ევროკავშირთან დაახლოება ეკონომიკური ზრდის სერიოზული ძრავი შეიძლება აღმოჩნდეს. რას გვეტყვით 2021 წელზე? ჩანს, რომ ეს წელი უფრო ადვილი იქნება.
ჯერამაზე საუბარი ადრეა, რადგან ამ პერიოდის მთავარი სიტყვა გაურკვევლობა. ყველა ადევნებს თვალს, თუ როგორ ვითარდება პანდემია, რა სიტუაციაა ქვეყნებში, მაგრამ დარწმუნებული ვარ, გაუმჯობესებული მონიტორინგის, ტესტირების, ვაქცინაზე ხელმისაწვდომობის ზრდის და ფართო ვაქცინაციის პირობებში ჯანმრთელობის მდგომარეობა დასტაბილურდება, რაც თავის მხრივ ეკონომიკის აღდგენას ხელს შეუწყობს. ამდენად ოპტიმისტურად ვარ განწყობილი ყველა პროგნოზის მიხედვით, აღდგენის ეს პროცესი მათ შორის საქართველოშიც 2021 წლიდან დაიწყება. Თუმცა, რა თქმა უნდა, ამ აღდგენის მასშტაბი ჯერ კიდევ გაურკვეველია, რადგან ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ განვითარდება პანდემია. ოპტიმისტურად განმაწყობს ის დამოკიდებულებებიც, რაც აქვთ კომპანიებს, რომ გადააგორონ ეს კრიზისი და განვითარდნენ. ეს ეკონომიკისათვის ძალიან კარგი ნიშანია. 2020 წელი IBRD-ის მხარდაჭერის თვალსაზრისით საქართველოსთვის რეკორდული წელი იყო. აქ მოიაზრება პანდემიის პირობებში ჩემი ქვეყნის მხარდაჭერაც, რისთვისაც ცხადია მადლობას გიხდით. რა მოლოდინი აქვს საქართველოსგან IBRD-ს? რა სურს იხილოს ამ მხარდაჭერის შედეგად? Კვინდა დავინახოთ, რომ ყველა ის პროექტი, რომელიც დავაფინანსეთ, საქართველოს ეკონომიკის ზრდაზე დადებით გავლენას ახდენს. საქართველოსში ასეთი ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი პროექტების იდენტიფიცირებას და მათ დაფინანსებას მომავალშიც გავაგრძელებთ. ამ ვიზიტის დროსაც განვიხილეთ, რა შეიძლება იყოს პრიორიტეტი და რა ტიპის პროექტების მხარდაჭერაში შეიძლება ჩავერთოთ. და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ წელსაც ჩვენი აქტივობაც და ამ აქტივობის შედეგებიც იქნება ძალიან საგრძნობი და ხელშესახები. იცით, რომ ჩვენს მიერ მხარდაჭერელი პროექტების სპექტრი ძალიან ფართოა. იქნება ეს მცირე და საშუალო ბიზნესი, ინფრასტრუქტურა, ტრანსპორტი, ენერგოქსელები, პანდემიასთან ბრძოლა, ვაჭრობა თუ სხვა. ძალიან დივერსიფიცირებული და მრავალფეროვანი სფეროებია. დღეს ჩვენი მთავარი პრიორიტეტია ჩვენს კლიენტებს პანდემიის კონტექსტში სწრაფი და მნიშვნელოვანი დახმარება გაუწიოთ. მიმდინარე წელს ალბათ ნელ-ნელა შევიცვლით ფოკუსს და უფრო ინვესტიციებ-ტევადი პროექტების დაფინანსებაზე გადავერთვებით. როგორ ფიქრობთ, რა გავლენას მოახდენს ეს კრიზისი საქართველოს ეკონომიკის სტრუქტურაზე და თუ ელოდებით რაიმე ტიპის ცვლილებებს ამ ნაწილში? საქართველოს რეგიონში ძალიან კარგი ეკონომიკური მოთამაშია და ის ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის ნდობით სარგებლობს. საქართველოს მხარდაჭერის სურვილს ყველა გამოთქვამს, რადგან საქართველო ყოველთვის მიდიოდა წინ რეფორმების გზით. ფიქრობ, ეს მხარდაჭერა გაგრძელდება. პანდემიის კვალდაკვალ აქცენტი ეკონომიკის გამწვანებაზე, ევროკავშირთან მის მეტად დაახლოებაზე კეთდება. ერთ-ერთ პრიორიტეტად დარჩება ტურიზმის სექტორის აღდგენა. ჩვენი მხრიდან მთავრობასთან და ყველა სხვა ჩართულ მხარესთან ხუთწლიან სტრატეგიაზე ვიმუშავებთ, რომ განვსაზღვროთ, რა უნდა იყოს ძირითადი პრიორიტეტები მომდევნო 5 წლის განმავლობაში, რათა საქართველოს განვითარების გზაზე ადეკვატურად დაუჭიროთ მხარი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ინკლუზიურობის ცნება, გენდერული თუ გეოგრაფიული თვალსაზრისით, რომ ყველას თანაბარი შესაძლებლობები ჰქონდეს და ამან არ შეაფერხოს საქართველოს განვითარება. 2021 წელს საკმაოდ დიდი ვალით, შემცირებული ეკონომიკით და მაღალი დეფიციტით ვხვდებით, რაც ეკონომიკურ ინკლუზიურობას ალბათ კიდევ უფრო მეტად გაართულებს. მიზეზი ყველასთვის გასაგებია, მაგრამ რა იქნება თქვენი რეკომენდაცია და ეს იქნება ჩემი ბოლო კითხვა: როგორ უნდა მოიქცეს საქართველოს მთავრობა, რომ შედარებით გარიბი, მოდი ასე ვთქვათ, განვითარებადი ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა, ეს მაჩვენებლები მძიმე ტვირთად არ ჩამოყალიბდეს? ფიქრობ, მთავრობა სწორად მოიქცა, როცა დეფიციტი გაზარდა. როცა საქართველოს სიტუაციას მისივე მსგავს ქვეყნებში არსებულ სიტუაციას ვადარებთ გლობალურად, ასე მოიქცა ყველა ქვეყანა. იმ ისტორიული შოკის პირობებში, რის წინაშეც მსოფლიოც და საქართველოც დადგა, საბიუჯეტო დახმარება გარდაუვალი რომ იქნებოდა, ეს ისედაც ცხადი იყო. საერთაშორისო საავალუტო ფონდი, როგორც წესი, მკაცრი ფისკალური პოლიტიკის მომხრეა, თუმცა მათაც ცალსახად თქვეს, რომ საქართველოს მთავრობამ სწორი სტრატეგია აირჩია. ეს მიდგომა, რა თქმა უნდა, დროებითი უნდა იყოს და ისიც სწორად არის გათვლილი, თუ როდიდან უნდა დაიწყოს მთავრობამ ამ მხარდაჭერის შეწყვეტა. დღეს, რასაც ვაკვირდები, მთავრობა ცდილობს უკვე 2021 წლიდან შეამციროს დეფიციტი და ეს მიდგომა კიდევ უფრო მეტად უნდა გააქტიურდეს, როცა ეკონომიკა გაჯანსაღება დაიწყებს. ვალის დონესაც თუ შევხედავთ, საქართველოს შემთხვევაში ჯანსაღი სიტუაცია აქაც შენარჩუნებულია. თუმცა დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, უნდა შემცირდეს დეფიციტიც და ვალიც იმისთვის, რომ საქართველოს ზედმეტად დამოკიდებული არ აღმოჩნდეს გარე დაფინანსებაზე. ამდენად გამოწვევა დღეს ამ დახმარებებიდან სწორად გამოსვლა, თუმცა მთავრობის მიერ არჩეული სტრატეგია იყო სწორი. დიდი მადლობა, იმედი მაქვს ძალიან არ დაგაგვიანეთ, ვცდილობ დიდ როის კონტროლს. Thank you.
კიდევ ერთხელ დიდი მადლობა IBRD-ს პრეზიდენტს, რომ ენდო ბიზნეს მედია საქართველოს და სწორედ ანალიტიკა აღმოჩნდა ის გადაცემა, ვისაც ეს ექსკლუზივი ხვდა წილად. 2020 წელს საქართველოს ეკონომიკა შემცირდა იმაზე მეტად, ვიდრე 2008 წლის ომის შემდეგ. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით გასულ წელს ქვეყნის მთლიანმა შიდა პროდუქტმა 6.1%-ით იკლო, რაც როგორც საქართველოს მთავრობის, ასევე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების პროგნოზებზე მაღალი ვარდნა. ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებს დინამიკაში რომ შევხედოთ, 1994 წლის შემდეგ საქართველოს ეკონომიკა ყოველწლიურად იზრდებოდა, გამონაკლისი მხოლოდ 2009 წელი იყო, როცა რუსეთ-საქართველოს ომის გამო და გლობალური ფინანსური კრიზისის ფონზე ეკონომიკა დაახლოებით 4%-ამდე შემცირდა. შარშან ეკონომიკის ასეთი შემცირება წლის ბოლოს დაწესებულმა ლოკდაუნმაც განაპირობა, რის გამოც დეკემბერში მთლიანი შიდა პროდუქტი 7.9%-ით შემცირდა. შეგახსენებთ, რომ სტუდიაში ჩემთან ერთად არის ირაკლი კობზანაძე. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ერთად უსმენდით მე და თქვენ ახლა ამ ინტერვიუს, რა შთაბეჭდილება დაგრჩათ ამ ინტერვიუდან, როგორი წელი იქნება საქართველოსთვის 2021 წელი? დიდი მადლობა მოწვევისათვის, ელენე. საინტერესო ინტერვიუ იყო და ხე ევრობანკი მოგახსენებათ თქვენ, რომ განსხვავებით სხვა საფინანსო ინსტიტუტებისგან, თუმცა ისაც მსგავსი სტრუქტურა აქვს, ეხმარება ჩვენს საფინანსო სექტორს და კომპანიებსაც იმ თვალსაზრისით, რომ არა მარტო თქვათ კაპიტალს აწვდის, სესხებსაც ამიტომ მიმართულებით მუშაობს, თქვათ იგივე სავალუტო ფონდზე განსხვავებით, რომელიც თქვათ ცენტრალური ბანკის რეზერვებს ავსებს, საბიჭოთა დახმარებებს აკეთებს. ევრობანკი ამ თვალსაზრისით განსხვავებულია კომპანიებს კაპიტალის სესხები და ამ უნიკალურია ამ კონსტრუქციით და ეს როლი დასაფასებელია და ისიც აღსანიშნავია, რომ უმთავრესად ახალი პრეზიდენტია ხომ, თვითონაც აღნიშნავს ნოემბრიდან არის ოფისში და ერთ-ერთი პირველი შეხვედრა საქართველოსთან ნახსის ვირტუალური შეხვედრებია, მაგრამ სანამ თქვა ოფიციალურდებოდა მთავრობასთან შეხვედრა, ჩემი ინფორმაციითა წამყვან ინსტიტუტებთან შეხვედრა იყო სისტემა შემქმნელ ბანკების ხელმძღვანელებთან შეხვედრა იყო, ცენტრალურ ბანკთან შეხვედრა იყო ვირტუალური და შემდეგ მოხდა მთავრობასთანაც ასევე შეხვედრა, ხო? ამ თვალსაზრისით თქვათ მისთვისაც სიტუაცია თვით საქართველოში ცნობილია და ამ ინტერვიუშიდაც გამოჩნდა, რომ ასე თუ ისე არა ზედაპირულად, არამედ გარკვეულწილად გალბატონი პრეზიდენტი ინფორმაციას ფლობს. შთაბეჭდილება რა რჩება? რაოდენიმე მესიჯი ევროკავშირთან დაახლოება და ბიუჯეტის დეფიციტთან დაკავშირებით თემები. ევროკავშირთან დაახლოებით ჩვენი მთავარი სტრატეგია, ახლა ჩვენი კუთხით ჩვენ ბევრი გავაკეთეთ ბოლო წლების განმავლობაში და მომავალშიც ეს მთავარი ვექტორი იქნება. რა გავაკეთეთ ჩვენ ამ მიმართულებით, საინტერესო იქნება თქვენთვისაც და მომავალშიც, ხო? მანაც აღნიშნავთ ერთ-ერთი პირველი, რაც ახლა ჩვენი პროფილია, თქვენი განაცემისაც საინტერესო იქნება, ეს არის ფასიანი ქაღალდებთან დაკავშირებით, ხო? კანონი მივიღეთ ბოლოს შარშან და იმის წინათაც იყო კანონი, საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონი, ხოლო ცოტა ადრე ერთადერთი რაც ჩვენ გვაქვს ეს დეპოზიტების დაზღვასთან დაკავშირებით, მათი 19 წელს ჩვენ უზარმაზარეს როლი ეს კანონი და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გადასახადებთან დაკავშირებით, საგადასახადო კოდექსი მთელი ბლოკი შევიდა, ეს არის დღგ-ს და ახლოს სინქრონიზაცია საგადასახადო, ჩვენ პრაქტიკულად საგადასახადო ნაწილი სინქრონიზირებული გვაქვს ევროკავშირთან, ამ თვალსაზრისით ძალიან დიდი წინსვლა გვაქვს და მიმართულებით თითქმის ახლოს გვართ იმ სტანდარტებთან, რაც ჩვენ გვჭირდება განსაკუთრებით დღგ-სთან დაკავშირებით. მან საინტერესო არის ასევე ჩემი კითხვის აქცენტი იყო ის, რაც გვესმის ბიზნეს საზოგადოებიდან განსაკუთრებით ამ პანდემიის ფონზე, რომ რაღაცნაირად შერბილდეს, გადავადდეს ან მორატორიუმიც კი გამოცხადდეს იმ რეგულაციებზე, რა რეგულაციების შესრულებაც მათ შორის ბიზნეს საზოგადოებას უწევს ამ დაახლოების შედეგად, ხომ? ესე ვთქვათ, შორიდან პასუხი იყო ის, რომ უნდა გაგრძელდეს ეს პროცესი. ახლო ხედით თქვენ დაგეგმებით? მან ესეც აღნიშნა, ხა ჩვენ ყველგან წუწუნი ისმის, რომ ესეთ დაახლოებით ეს ევროპაშიც ბიზნესი ყოველთვის ამაზე ასე თქვათ საყვედუროს
თავენ თავრობებს და ზუნებრივი პანდემია უზარმაზარი პრობლემები გამოიწვია და საქართველოს თავრობაც ცდილობს რომ დაეხმაროს ბიზნესს სხვადასხვა მიმართულებით. ეხა ევროკავშირის ქვეყნებისგან განსხვავებით ჩვენ ჩვენი ტიპის პრობლემები ხო ჩვენ ვეხმარებით, რის ფასად ვეხმარებით? ვეხმარებით ესა ნასესხები სახსრები, სუბსიდირება და ამ ამას თავისი ფასი აქვს. ჩვენთვის ეს საკმაოდ ძვირია, იმიტომ რომ ჩვენ შესხულობთ და შესხულობთ რის ფასად? ხო დეფიციტი გაგვიზარდა, გაგვიზარდა ძალიან მნიშვნელოვნად. ეხა განსხვავებით თქვა იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებისგან, ევროკავშირისგან, თუნდაც გერმანიისგან და ამჟამად ჩვენთან სხვა სპეციფიკა აქვს ამას და ჩვენ რეალობას რო დავუბრუნდეთ, სხვა მოცემულობა აქვს. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ უზარმაზარი მოცულობის სახეები ისეს ხეთ მაშინ იგივე თუნდაც ევრობანკის ნახმარება გაიწია, სავალუტო ფონდი და ამჟამად მილიარდ ნახევარზე მეტი არის. ამან გამოიწვია, ამან კი არ უფრო დეფიციტის და ამ და შემდეგ სესხების მოცულობის და გამოიწვია ეს რაც გვაქვს, ხო, სესხების კოეფიციენტი 61%. აქედან გამომდინარე ის რისკებიც რაც დავშვათ ჩვენ მოცემულობაში ჩვენ დაგვიგა. აი აქცენტი კეთდება ირაკლი ამ ინტერვიუშიც გამოჩნდა მე IMF-თან ინტერვიუს მომსმენ და იქაც ეს აქცენტი გაკეთდება რომ სწორი დრო არის საპოვნელად იმისთვის თუ როდიდან უნდა დაიწყოს ეს კონსოლიდაციის პროცესი. აი თქვენი დამოკიდებულება რა არის 2021 წელი ამ კუთხით როგორი წელი უნდა იყოს? მე ვფიქრობ 2021 წელი მე ვფიქრობ მაინც ჩემი წარმოდგენა მინდა გითხრათ ეს იქნება რისკების მინიმიზაციის განეიტრალების და ეკონომიკური ზრდისთვის აი მე ვიტყოდი საფუძვლის შექმნის წელი. აი ესეთი წელი იქნება ეს. ჩვენ გარკვეული რისკები გვაქვს. მე ანტრეს თქვი, აი როდესაც ბიუჯეტს ვამტკიცებდით მაშინ, აი ეს წელი იქნება. ანუ ეს ხარჯვა გაგრძელდება ამას მეუბნებით და ამის არა მარტო ხარჯვა გაგრძელდება, გარკვეული რისკები არის და მე ამდენს გულისხმობ და ამ დახმარების ნაწილს გულისხმობ. ანუ არა მარტო მე ვფიქრობ რა ფორმულირება, რა წელი იქნება 2021, ხო ჩვენ გვაქვს გარკვეული და რაღაც, მაგრამ მე ასე ვიტყოდი. ეს არის რისკების მინიმიზაციის, განეიტრალების და ეკონომიკური ზრდისთვის საფუძვლის ჩაყრის წელი. ჩემ ფორმულირება 2021 წელთან არის ესეთი. მესმის. მესმის. თუმცა აი რამდენად თანმიმდევრული არის ის ნაბიჯები, რასაც დღეს ვაკვირდებით, ცოტა მართლა ჩვენს რეალობას რომ დავუბრუნდეთ. აი თუნდაც ის რომ გავიგეთ რომ აი ეკონომიკა იხსნება, სკოლები იხსნება, რესტორნები გარესივრცეებში იხსნება. პირადად ჩემს ესე ვთქვათ შთაბეჭდილებას გეტყვით რომ ცოტა უფრო მეტად მგონია რომ პოლიტიკური მიზანშეწონილებით მიღებული გადაწყვეტილება ეს ვიდრე ეპიდემიოლოგიურით, იმიტომ რომ გვესმოდა ზუსტად რამდენიმე დღით ადრე ვიდრე ეს პროტესტები დაიწყებოდა რომ ჯერ არ შეიძლება ეკონომიკის გახსნა. აი ამ თანმიმდევრულობას თუ ხედავთ რომ იმიტომ რომ ეკონომიკის გახსნაც იმას ეხმიანება რასაც თქვენ ამბობთ რომ ეკონომიკ კური ზრდისთვის საფუძვლის მომზადების წელი უნდა იყოს 2021. ხო, ეს 2021 წელი ხლა დაიწყო. ხო, 2021 წელი მომდენოთ 11 თვე გვაქვს წინ. მე ამ 12 წელს გულისხმობ. ცხადია, ცხადია, რა თქმა უნდა. აბა არის, მე ვფიქრობ, აი წელი ასეთი იქნება და დიდი მოლოდინები აქვს ეს პრობლემები დახუმდული წელია, ჩვენ ამ წელს ხვდებით, ხო, გაზრდილი მუშაობით, შემცირებული იგივე განკარგვადი შემოსავლებით, ერთობლივი მოთხოვნა შემცირებულია, კაპიტალური დანახარჯები, ინვესტიციები შემცირებული და ამავდროულად იგივე 2020 წელი, როდესაც ნახეთ, ხო, 15%-ით ლარის დევალვაცია მოხდა, ხო, ინფლაცია იგივე 5.2%-ით იყო საშუალო წელზე წელს ბოლოს პროშეტ. ამიტომ ეს პრობლემატური წელია. ეს იგივე თემები 2021-ში გადმოვა. ახალი, ხო? მსგავსი პრობლემები იქნება. ამიტომ ამბობ, ეს ფორმულირება რა უპირისპირდება? ეს არის ჩემი კითხვის არსი. თანმიმდევრული ხედვა უპირისპირდება. ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ეს პრობლემა როდესაც გადმოვა და ეხლა კალბეტონის ლაპარაკობდა, რომ სწორი გადაწყვეტილება იყო, დეფიციტი გაიზარდა, ხო? თქვენ კითხვაშიც იყო და ამასაც ვბრუნდები, მე დეფიციტი გაიზარდა. აქ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ სწორი როდესაც ის ლაპარაკობს, რომ პანდემიის პირობებში დეფიციტი გაიზარდა. ფუნებრივია დეფიციტი გაიზარდა, მაგრამ აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ჩვენი ეკონომიკა როგორია? საქართველოს ეკონომიკა როგორია? ჩვენ გვაქვს მაღალი დოლარიზაცია, ხო? დოლარიზაცია მაღალია. იმპორტ დამოკიდებულება გვაქვს.
საკმაოდ მაღალი. აი ამ პირობებში დეფიციტის ზრდა გარკვეულწილად იწვევს მაკროეკონომიკურ რისკების ზრდას, ხო? მეთანხმებით, ბუნებრივია, როდესაც დეფიციტი გაგვეზარდა, დეფიციტი გაიზარდა და შესაბამისად მოზიდვა სესხები გაგვეზარდა, სესხების კოეფიციენტი 60.1%-ი იყო. რითაც უკვე გადავაჭერა. ბუნებრივია, ხო, ზღვარია. მაგრამ აქ მნიშვნელოვანია, რომ სესხების კომპოზიციას როდესაც ჩვენ ნახავთ, აქ მაღალი გვაქვს ჩვენ შესაბამისად მოზიდვის უცხოური ნაწილი გვაქვს დიდი. აი, როდესაც ეს ჩვენ სახელმწიფო ვალის დიდი ნაწილი უცხოურ ვალუტაში დენომინირებული, ხო, გაზრდილმა რისკებმა შესაძლებელია საფრთხე შეექმნა საბუჯეტო შემოსავლების აკუმულაციას, აქედან გამომდინარე ასიგნებების განხორციელებას. ამიტომ აი ამ ტიპის რისკები. არა, ეს ყველაფერი ჯაჭვური პროცესია. ბუნებრივია, ხო, როდესაც აი საბუჯეტო დეფიციტის ზრდაზე არის საუბარი. ბუნებრივია, სწორია, მაგრამ მას მოყვება ასეთი ტიპის რისკები, როდესაც მე ვსაუბრობდი იგივე მაკროეკონომიკური სტაბილურობის რისკებზე, როდესაც ბიუჯეტის ვამტკიცებთ, ჩვენ ამას გულისხმობთ. აქედან გამომდინარეა, რომ ჩვენ გვჭირდება, როდესაც ქალბატონიც აღნიშნავს პრეზიდენტი, რომ წელს და მე ჩემი პოზიცია ასეთი გახლავს, წელს უნდა დავიწყოთ ჩვენ ამ ტიპების რისკების მინიმიზაციაზე საუბარი, განეიტრალებაზე, ვალის შემცირებაზე, დეფიციტის შემცირებაზე საუბარი, რომ სტაბილურობა შევიდნენ ჩვენ წინ წავით. ესაა ჩემი პოზიცია. დიდი მადლობა.